სპირი თავისივე ჩვენებით რომელიც სამჯერ აქვს მიცემული და მე სასამართლოში ორჯერ აქვს კიდე დამატებ მიცემული ყველგან ამბობს რომ თქვენივე ვერსიით ბატონო ზვიად მრავლობი ჭრილობებს სასიკვდილოს აყენებენ გჯ და გბ სარალიძეს და ამ დროს უჭირავს ერთი ხელით კალანდიას სარალიძე მეორე ხელით ურტყამს ეხლა რა მაინტერესებს ბატონო ხა თქვენ განათლებით იურისტი ბრძანდებით დიახ თქვენ რა ცხადია იურისტი ბრძანდებით პროკურორი ხართ ხო სისხლის სამართლის კოდექსი ყველამ ვიცით ხო იურისტებმა ხო არსებობს ჯგუფურად ჩადენილი დანაშაული ყავს ორგანიზატორი ყავს სამქეზებელი ყავს დამხმარე ყავს ამსრულებელი გვაქვს განზრახვა გვაქვს შემთხვევა როდესაც ხედავს ესპირი ის კი არ არის თქვენი მთავარი მოწმე იყო სასამართლოში ერთ-ერთი ესპირი ხედავს როგორ ურტყამს ერთი დანას ხედავს როგორ ურტყავს მეორე დანას ამ დროს უჭირავს ხელში და ურტყამს თვითონ მუშს ეს თანამონაწილეობა არ არის მკვლელობაში თუ რამე ახალი აღმოვაჩინეთ სისხლის სამართალში ანუ მაინტერესებს თქვენი პოზიცია იურისტის შეფასება მაინტერესებს ორი როგორც პროფესიონალი იურისტის ამ შემთხვევაში როდესაც პირი მე არ ვლაპარაკობ სხვა ჩვენებებზე ვინ რას ამბობს თვითონ რასაც გეუბნებათ და სასამართლოში თვითონ რა თქვა რომ ორი პირი მრავლობი ჭრილობებს როცა აყენებს რამაც სიკვდილი გამოიწვია და ამ დროს ის ჩართულია ჩხუბში უჭირავს ხელით ჭდილობს მის დამორჩილებას და ურტყამს მუშტებს არის თუ არა ეს კვლელობაში თანამონაწილეობა ხო გამოვიყენოთ ინიციალები რა ბატონო და თქვენ ცუდად და ხუბის მიმართაც ვისაც ნებავთ მოკლედ ყველა კომპონენტი ჩამოთავლა ბატონმა უთარმავით ახლა მაგრამ აქ არის ერთი მომენტი რომ ჯგუფურად დანაშაულისთვის რო ადამიანი მისე პასუხისგებაში უნდა კონდეს იმ ადამიანსაც ვისაც დამხმარეთ ან ორგანიზატორად ან აძლევს პასუხისგებაში უნდა კონდეს იმ პირის მოკლის განზრახვა თქვენ თუ კარგად და დარწმუნებული ვარ კარგად წაიკითხავდით სასამართლოს დომის ოფისი წერია რომ მენაბდე გმ რატო იყო და რა მიზანს ემსახურებოდა მისი სარალიძესთან მისლა ფარდულში ამბობდა რომ გაჩავდი უკან. ამათი ამ მისი მიზანი იყო როგორ თვითონ განმარტავს რომ დაეშორებია გუჯუსგან დავით სარალიძე. რა შეხება მიხეის მოკოს ესეც მიდის ფარდულში მაგრამ როდესაც ეს მიდის ფარდულში მე გეუბნებით სასამართლოზე დადიანენ ფაქტობრივ გარემოებებს რა დროსაც სურათებით ისაუბრა პოზირებები გააკეთა და სასამართლოს წინაშე წარსგა და მოქმედებები განახორციელა. ამ დროს უკვე როდესაც კან მო კომედის ფარდულში უკვე გუბოს გუბოს უკვე დაჭრილი ყავს დათო და უკვე გადადის მანქანის მიმართულებ მარცხენა მხარეს ეს მე გაჩვენეთ შესაბამისად ფარდულში გუბოსთან ერთად გმო არ ფიქსირდება და გმოს ჩვენებას თუ კარგად ჩაუღრმავდებით თვითონაც ამბობს როდესაც ის მივიდა დათოსთან და გაჩავდა უკან ხრების მიმართულებით მაშინ გბ ადგილზე არ იყო და გბ საერთოდ არ დაუნახი იმიტომ რომ რამოდენიმე წამში მიდის და რა თანამონაწილეობაზე მესაუბრებით ელემენტარულად ერთმანეთს არ დაუნახეთ რა შეეხება წამებში ხდება დიახ ბატონო ალადიამ გბ ვერ დაინახა დანას რო ურტყამდა ამას ამობთ ხა მეგეუნები გმ ვერ დაინახა გბუს დანის გმულა შეშე მკზე კალანდიაზე გეუბნები ორივე მკს და დამიკვალიფიცირეთ როგორც იურისტმა. თქვენ ორივე ხო? ერთი ხელით მეჭირა და მეორე ხელს ურტყამდი. გმუზე არ გიკითხავ თანამონაწილეობას. აა, კაი, შემეშალა. კალანდიაზე გეკითხებით. გმუზე გადავალთ მკს. ეს ვერ ამოწურავთ ყველა. მარტო გმუზე ყველა კითხება კალანდიაზე მკს. კალანდიას მოქმედება დამიკვალიფიცირებს. გავიგე. არც მიხსენებიას. გავიგე. არა, გმუზი იყო და კაჩავდა ბეჭებშიო, რო თქვით. გავაგზელებ, არ შემოიფარგლებ მარტო ამით. ამას ერთად აკეთებენ კალანდიას ჩვენება წავიკითხე უბრალოდ რომ ერთი ხელით მეჭირა და მეორე ხელს ურტყამდი. ამ დროს გმ ბეჭების ადგილას ეჭირა ხელი სარალიზეზე და უკან ეკაჩებოდა. მაგიტო აღვიქვი. მე კალანდიას კმერების დაკვალიფიცირებას გთხოვ. ანუ მხოლოდ გაგანერთეთ. მკუს თანამონაწილეობა, ანუ გმუს თანამონაწილეობა არ შეოლო. კაი, გავიგე, მე მგონი ორივე რო დაასახელ. რა შეეხება მკუს მოქმედებას? მკუ იმ დროს მიდის, როდესაც გბუს უკვე დაჭრილი ყავს. დათო სარალ ესი არის საქმის მასალებით სტომის ოქვიც მაქვს და როდესაც უკვე საქმის მასალებით ეგრე არ არის მარტო კალანდიას ჩვენებით არის ეგრე მაგრამ ეგრეც რომ იყოს რომ დააკვალიფიცირო კალანდიას ქმედება თუნდაც დაინახა რომ უკვე უკვე მრავლობით ჭრილობები მიაყენა გბუმ და მერე მიდის დაიჭერს ხელში და ურტყამს სახეში მე შემეძლება რომ ისაუბრო ისე რომ არ ჩამეჭრას
უპასუხებ. ხო, იმიტომ რომ ეხლა შეიძლება არ მოწოს ჩემი საქმის მასალებით ეგრე არისო და ეხლა ანრისაც მამუკასაც საკითხული აქვს საქმის მასალები, მარტო ჩვენი მხარეც არ კითხავს, ყველა საკითხული გვაქვს. საქმის მასალებით ეს რაცაც თქვენ ბძანეთ არ დასტურდება. პირიქით. ამის საპირისპირო დასტურდება საქმის მასალებით. მარტო კალანდიას ჩვენებით დასტურდება გიგურომ შედის და ურტყამს დანა. სხვა არავინ არ აღმოსდა. სასამართლო განაჩენი საკითხული გვაქვს. ბატონო ზვიად, გისმენთ ბატონო ზვიად. არ მაცლის და როგორ ვილაპარაკებ? მიპასუხებთ. ოღონდ თუ შეიძლება მე პასუხი მაინდა რა როგორ დააკვალიფიცირებდით კალანდიას ქმედებას? ამაზე მინდა პასუხი. ხო და პასუხი ხო გნებავთ. ამიტომ უნდა მოუწეთ შესაძლებლობა რომ იმის ნახევარი დრო გამომიყოთ რაც კითხავს მოანდომეთ. გისმენთ. შესაბამისად მოკო როდესაც მიდის ფარდულში, როდესაც მიდის ფარდულამდე სასამართლოს ხდომის ოქმებში რაც ფიქსირდება იმის ციტირებას ვახთ. სასამართლოს ხდომის ოქმ. იმ მომენტში უკვე გუბუს ჩვენი ვერსიით უკვე დაჭრილი ყავს დატო სარანძე. შესაბამისად. საქმის გარემოებებით სასამართლოზე რაც გამოიკვლია, არ დასტურდება ერთად რომ გუბუ, როდესაც დანას არ ტყამს მუკუს, იქვე იმყოფება კუმუ და ურტყამს მუჭებს დატო სარანძეს. ეგ არის სასამართლოს თავის გამოკვლეული ინფორმაცია. როგორც კი მიდის მუკუ ფარდულთან, გუბუ შემოbrunებულ დათოს არ ტყამს და გადადის ასატის ავტომანქანის მიმართულებით. არ ვიტრი გუმუს, იმიტომ რომ გუმუს იქეთ მიდის. გავიქ, ჩავეხსე. და რა შეეხება კმუ, თვითონ საუბრობს და განმარტავს. რატო აკეთებ? ხო, მუკუ, ხო, გასხობი ხტრო, მუკუ, იბათ შემეშალა. ხო, შესაბამისად, ეს, როდესაც არ ტყამს დათოს ხელს როგორც აღ ეკაჩება ბეჭის არეში მარცხენა მხარეზე როგორც თვითონ ამბობს და მარცხენა მხარეს ურტყამს მუს განმარტა აი ეს არის ხუბი არ გასაგებია მიზანი ამისი რა არის განზრა ხო მიზეზობრივი კავშირი შედეგთან ხო უკვე დაჭრილია პარალელურად დანის მოქმედება ახორციელებს გუჯუ დაბლიდან აქედან გამომდინარე კალანდია შეხედა მარა კალანდიას მიზანი ის კი არ არის რომ დაუჭიროს და გაუკავოს და ჰა დაარტყი ხო რა იყო რა ვთქვი ესეთ და შესაბამისად ეს მისი მიზანი არის რომ ეს მოაშოროს გუჯუს რომელიც დაბლა ყავს დაჭერილი ხელებით ანუ რო გადაარჩინოს დანის ჭრილობებისგან ანუ გუჯუს დანიან ხელს რომ მოაშოროს ეგ არის თქვენი შეფასება მე გეუბნები რას უნდა მოაშოროს კითხვა არის ანუ რას უნდა მოაშოროს ერთობლივი კითხვებია თუ რა არა არა ბატონ ზვიად თქვენ პასუხობ ანუ კვალიფიკაცია რა არის დანაშაული ჩადენილი აქ რამე პასუხობ ანუ მე მაინტერესებს რომ მისგან მოაშოროს რა სტილობს მისგან შეიძლება არ მოგწონ ჩემი პასუხი მაგრამ მომწონს ძალიან გისმენთ რატომ ზუიათ და შესაბამისად მოს დანის აშორება კი არ არის როგორც თვითონ ამბობს არის რომ თვითონ ხელში რომ უჭირავს დათოს ჯანაშ გუჯუ იმას მოაშოროს და გააშვებინოს ხელი რა შეიძლება მოეშვა იმიტომ წერია რომ უკვე დათო დაჭრილია ბარძაყიდან დის სისხლი არტერი ექსპერტებიც რომ მოვაკითხავენ რამოდენიმე წამში უკვე რეფლექსების მოდუნებას იწვევს ეს დაზიანება შესაბამისად იმიტომ მოხდა მოშორება ჩვენ ამ ყოველივედან გამომდინარე მიგვაჩნია რომ თანამონაწილეობა სახეზე არ არის მადლობა არც რაიმე სხვა დანაშაული ცემას შეიძლება ქონდეს ადგილი ცემის ფაქტს მაგრამ ბატონოთარ ჩვენგან არ გესწავლებათ ცემა 126 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულია და აღჭირდება ამას და შესაბამისად კიდე დავზინო ჩვენს კრიტიკულად ვუდგებით მაგას რატო გონიათ ვინმეს რომ აქ თქვენზე არ ვიძახ რაღაც ხელს აფარებენ ვინმე ეგრეთ წოდებულ მე ოქროს მოწმეც არ ვიცი რას ნიშნავს და შესაბამისად იმ ადგილებში სადაც ასახელებს მკო რომ არ ტყამდა დათოს იმ ადგილებში ჭრილობები არა აქვს ანუ ჭრილობები არ არის და არც რაიმე მნიშვნელოვანი დაზიანება არ არის. უბრალოდ მინა ინფორმაცია რომ მიიღო. ხა ბატონო სამას ეს დასუსტება რომ ჩვენ